ბავშვებო, გადავდივართ ახალ თემაზე. გთხოვთ, რომ გადაშალოთ თქვენი წიგნები გვერდ 180-ზე და რომელიმემ წაიკითხეთ ეგ ტექსტი, რაც წერია. აბა, ვინ წაიკითხავს? მოდი ლიზიმ წაგვიკითხოს თუ შეიძლება რა. მიდი აბა ლიზი, ხმა ამოიღე. აუ ბავშვებო დაგვერხა! აუ, მთელი 20 საათი ეხა აქ უნდა ვიჯდეთ რა. როგორ გინდა კიდე უფრო სწრაფია ვიდრე ეს? სიჩუმე! ს ს სი სირი სირიეს illness she turned to her mother. აუ, მან სხვა წააკითხეთ რა ძალიან. აუ რა უნდა? მართალს ამბობს, დაიტანჯა ხალხი. მე სხვამ წაიკითხოს რა. მე ძალიან სწრაფად ვკითხულობ.